დღეს უკვე მესამე სერიას ამზადებთ, ხო? ტათო, მესამე სერია იქნება. ჩვენ ამ წუთას ვიმყოფებით ქუთაისის ჩვენს ფილიალში და კიდევ ერთჯერ მინდა ერთი ლამაზი ქუთაისელი ქალბატონი წარმოგიდგინოთ. ესე მოირგოს სამსახური, მეორეს ვერ ნახავ დედამიწის ზურგზე. და ესე უხდებოდეს გებეს მაიკა და მათე მოტორსი კიდე იშვიათია. ანი, შენ იმდენად შეაყვარე ქუთაისელებს თავი ქუთაისელებს უყვარდი, მაგრამ იმდენად შეაყვარე თავი, რომ შენ გიჯერებენ და რო ეუნები, რომ ეს ავტომობილი შენთვის უკეთესია ვიდრე ის, ადამიანი არ გიწყებს საუბარს, რომ მართლა, იმიტომ რომ შენ ადამიანს ეუნები იმას, რაც არის სიმართლე. მე მინდა იმერეთის მოსახლეობას დიდი მადლობა გადაუხადო იმ ნდობისთვის, რასაც ენდობა ანის ამ კომპანიას და მის დამფუძნებელს და მთლიანად ჩვენს გუნდს. აი ესენი არიან აქ, ვისაც ხედავთ, შეხედეთ. ახალგაზრდები არიან. რამდენი წლის ხარ ბიძია? 25 წლის. შენ რამდენი ხარ ბიძია? ა? 23. რამდენი წლის ხარ? შენ ასაკს არ ვიტყვი. შენ რამდენი წლის ხარ? 22. აი შეხედე. შენ? აი შენ? რამდენი? 14. თქვენ? აი ხო ხედავ? აი უყურე როგორ არის. მომავალი თაობის არის ეს ქვეყანა. ზოგი ამბობს, რომ კომპანიაში უნდა მოიყვანო ადამიანი, რომელმაც სამი ფუთი მარილი ჭამა არ უნდა მას სამი ფუთის მარილის ჭამის დრო წავიდა. ახლა მოდიან ახალგაზრდები, რომლებიც არიან განათლებულები და უფრო ითვისებენ, რაც საჭიროა საქმისთვის და სწავლობენ, ხო? ჩვენი დრო სხვა დრო იყო, დღეს სხვა დროა. ხვალ კიდე უფრო სხვა დრო მოდის. მოკლედ, იმდენად კმაყოფილი ვარ ამ გაყიდვების, არ ვიცი. ერთი გაყიდვების კმაყოფილი ვარ, მაგრამ უყურე როგორ არის, რაც არ უნდა ქონდეს ნივთი გასაყიდი, თუ ის ნივთი კარგად არ შეფუთე და კარგად არ აუხსენი ადამიანს, რომ ეს ნივთი შენ სარგებელს მოგიტანს, არ იყიდის, უნდა დაუმტკიცო. ამას ანი პირველი დღიდან ყველაფერს ახერხებს და მთელი ჩვენი გუნდი აი ამ გუნდს დიდ მადლობას გიხდით. უყურეთ რა არის. პირველი ცხოვრებაში არის ნდობის მოპოვება. მე გითხარით დღეს სუფრაზე, ნდობა რომ მოიპოვო, გინდა ერთი საუკუნე და საქმის გაფუჭებას უნდა ერთი წუთი. აქედან გამომდინარე, ნდობა უნდა მოიპოვო და ეს ნდობა უნდა შეინარჩუნო. ანიმ ქუთაისის ფილიალში ჩათვალე, რომ იმდენად ბევრი ავტომობილი გაყიდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალში უფრო მეტი დიდი ცენტრი მქონდეს და გავაფართოვოთ და მაკეტი ამას წინა ჩვენ ვაჩვენებთ და გვექნება ძალიან დიდი ცენტრიც ამ ეტაპისთვის ეს აკმაყოფილებს იმას, რაც ჩვენ გვჭირდება. აი ნახეთ, როგორ აქვს აწყობილი ყველაფერი. მოდი ანი, აი როგორ არის აწყობილი აქ ყველაფერი. ავტომობილები არის გარეცხილი, გაწკრიალებული. აი წარმოიდგინეთ, იქ ერთი მანქანა გვაკლია, აქ მეორე გვაკლია, იქ მესამე. რატო? იმდენ მანქანას ყიდის, რომ ვერ ვასწრებთ ავტომობილის ჩამოყვანას და ამისთვის საყვედური უნდა უთხრა დირექტორს, რომ ადამიანი მანქანებს ყიდის და მანქანებს არ უგზავნი, შენ წარმოიდგინე. პირველი არის ჩაცმა, როგორ შეხვდები მომსვლელ კლიენტს. იმას შეიძლება ცუდად ეცვას, მაგრამ შენ ხო აქ დირექტორი ხარ, მენეჯერი ხარ, შენ უნდა დახვდე სვეტსკად და ეს უნდა ქონდეს გაწკრიალებული ყველაფერი და ამიტომაც ყიდულობენ აქ მანქანას. აი ახლა შეხედეთ. ავტომობილი არ აყავს. ერთი ადგილი, ორი ადგილი, სამი ადგილი და ამისთვის კოტე, მოდი აქ. ავტომობილები მერე გუშინ რო გაიყიდა დღეს აქ უნდა იყოს, ეგრე არ არის. დღეს დასვენების დღე გამოვაცხადეთ. ახლა ქუთაისელს ხელს აფარებ, ხო? მაგრამ ქუთაისელი თბილისში დირექტორია. მთელი თბილისის გაყიდვების მენეჯერები აქ არიან. წამო გარეთ ნახოთ ყველამ ერთად. წამოდით. წამოდით, წამოდით. აი. ეს რაც გავხსენით, იმ დღიდან ჩვენ ძალიან ბევრი ავტომობილები გავყიდეთ და მთელი იმერეთისა და ქუთაისის მოსახლეობა არის მადლიერი და კმაყოფილი. ერთი ადამიანი არ ყოფილა ჯერ და არ მინახია, რომ მივედი და უკმაყოფილო ვარო, მაგრამ რამდენ ავტომობილს გაყიდი, იმდენი ტორტი მოაქვთ? ტორტებიც მოაქვთ, შამპანიურებიც მოაქვთ. კი, მაგრამ ის ტორტი არ ჭამოთ, იმიტომ რომ დიეტაზე უნდა დადგეთ, დიეტაზე. ტორტი აჭამეთ ამას, ა შეხედე დირექტორს. მოდი აქ, აი ტორტი უნდა ამას, დირექტორს უნდა ტორტი თორე. შენ და შალვას ტორტი რად გინდათ? კიდევ ერთჯერ. კიდევ ერთჯერ იმერეთის მოსახლეობას დიდი მადლობა გადავუხადოთ იმ ნდობისთვის, რასაც ჩვენ გვენდობიან. იმერეთის ხელისუფლებას დიდი მადლობა გადავუხადოთ, რომ დიდი სურვილი აქვთ, რომ სამომავლოდ კიდევ უფრო დიდი ცენტრი იყოს და ჩვენს ხვალინდელ დღეს გაუმარჯოს და ხვალინდელი დღე უკეთესია. მათე მოტორს გაუმა? გაუმა? შალვა! ჯოს! აი შალვა ხო ხედავ რა მაგარია. გისურვებთ წარმატებებს. ბედნიერად..